საქართველოში ყოველთვის აქტუალური საკითხი იყო განათლებისა და მომავალი თაობის აღზრდასთან დაკავშირებული პრობლემატიკა. მნიშვნელოვანი და გარკვეული აზრით მტკივნეული საკითხია ადამიანის სულიერი ფორმირება თანამედროვე მსოფლიოში, როდესაც სამყარო რადიკალურად შეიცვალა უახლესი ტექნოლოგიების გამოყენების შედეგად და მორალურ-ეთიკური საკითხები სხვაგანაც და ჩვენს ქვეყანაშიც სრულიად ახლებურად მოიაზრება. Მით უფრო არსებითი და საყურადღებოა დღეს კულტურის მოღვაწეთა შემოქმედებისა და საუკუნეების მანძილზე ჩამოყალიბებული ეროვნული ღირებულებების შესწავლა გააზრება. ღირსეული პიროვნების, ადამიანის ჩამოყალიბების საკითხი ყოველთვის იყო ჩვენი საზოგადოებისთვის ერთ-ერთი უპირველესი და უმნიშვნელოვანესი პრობლემა. ცნობიერად უკვე ცნობიერად ადამიანი ყოველთვის იღწვოდა და იღწვის მომავალი თაობის ღირსეულ პიროვნებებად აღსაზრდელად, რისთვისაც იყენებს ათასგვარ მეთოდს, ნაირგვარ ხერხს თუ ფორმას. ამ საქმეში უდიდესი წვლილი შეაქვს ფოლკლორს და მის ყველაზე გავრცელებულ და განსაკუთრებით პატარებისათვის საყვარელ და მახლობელ ჟანრს ზღაპარს. ზღაპრისა და ბავშვის ურთიერთობა მარადიული თემაა. რატომ არის ასე მომხიბვლელი და მიმზიდველი ბავშვისთვის ზღაპარი? და არა მხოლოდ მისთვის. ზღაპრისადმი სიყვარულს და სიმპათიას ყველა ასაკის მსმენელი ამჟღავნებს. მაგრამ მათ შორის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ბავშვები გამოირჩევიან. თავიანთ მეზღაპრეებს გულთფილად იგონებდნენ გამოჩენილი მწერლები და პოეტები. ძილის წინ ზღაპრებს უამბობდნენ მეფეებს, დიდგვაროვნებს. საქართველოში, ისე როგორც სხვა ქვეყნებში, ზღაპრის მოყოლის, ზღაპრის თქმის დიდი ტრადიცია არსებობდა. ზღაპარს ყვებოდნენ ყველგან, სახლშიც და ველზეც, შესვენების დროს, სამწყემსურში ან მოგზაურობისას, წისქვილში, ხატობაში. კარგ მეზღაპრეს საჩუქრით აჯილდოვებდნენ. კარგი სარისკუდა იმას ხდებოდა, ვინც რიგიან და ხერიან ზღაპარს იტყოდა. ზღაპარმა გვიან შეიძინა გართობის დანიშნულება. ადრეულ ეტაპზე კი მას გარკვეული კულტურულ-ისტორიული და მაგიურ-სარწმუნოებრივი მიზნით მიმართავდნენ. ზღაპრის თქმაზე ტაბუ არსებობდა. ყველა დროს და ყველა გარემოში მისი მოყოლა არ შეიძლებოდა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვი ზღაპარს ეცნობა ყველაზე სასურველ გარემოში, ოჯახში, უახლოესი ადამიანების საშუალებით, დედა, მამა, ბებია, ბაბუა, და-ძმა და ასე შემდეგ. უსაფრთხო და მშვიდ გარემოში, ცოცხალი კონტაქტის დროს, ზღაპარი გარდაშემეცნებითი ღირებულებებისა სხვა მრავალფასეულობას იძენს. ბავშვისათვის ზღაპრის წაკითხვა არის ერთ-ერთი საუკეთესო გზა უფროსებისა და ბავშვების პიროვნული ემოციური დაახლოებისათვის. როდესაც ბავშვს ზღაპარს ვუამბობთ ან ვუკითხავთ, ვეხმარებით მას ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე, თავისუფლად გამოხატოს თავისი განცდები, მისწრაფებები, შიში, დაუფარავად ილაპარაკოს საკუთარ ტკივილებზე, ოცნებებზე, იმედებზე. ამ დროს ბავშვი ეცნობა და გამოხატავს თავის განცდებს დაუფარავად, ეჩვევა ემოციების მართვას. ეს კი აუცილებელი პირობაა ბავშვის ფსიქიკური ჯანმრთელობის უზრუნველსაყოფად. ზღაპარი ახდენილი ოცნებაა. დაუფარავი, შეუზღუდავი სურვილების ასრულება მხატვრული ფანტაზიის საშუალებით. ცხოვრება მკაცრი და ულმობელია. ადამიანი შემოფარგლულია გარე სინამდვილით და საკუთარი მწირი შესაძლებლობებით. ამიტომაც მიუღწეველის მიღწევას იგი ხშირად მხატვრული ფანტაზიით ცდილობს. და იქმნება ჯადოსნური სამყარო, ზღაპრული გარემო, სადაც შეუძლებელიც შესაძლებელია, რადგან აქ მოქმედებენ მზეჭაბუკები, ყოვლის მძლეველი გმირები ათავისუფლებენ მზეთუნახავებს, ამარცხებენ ურჩხულებს, გველიშაპებს და ხორციელდება ყველაზე ძვირფასი სანუყვარი ოცნება.
Борот Эбас, Оволтвис Зелев Самартлианова, Сигете, Оволтвис Симарчуэпс. А маму уцнобий думали сам гарушемец неба, холод аналитиколи рационалури гонебит шеуцлебелия. Сам гарором шеицно саджируа уцнебац. Литературули згабарец ганихилеба, рогорц габрис эртерти сахеоба, ромлсац ганцхуавебит халхурисаган хавс автори. Литературули згабари рогорц жанри, мецхрамете саукунис дасецкиши, цармуишва Европаши, Мас титкмис олганц инус ребда халхурис габребис, шекреба шекровеба, шестцавла, дамушавеба да гамоцема. Ам твалсазрицит мишнелованиц улили шеидана, цмеби гримебис мир гамоцемулма, сабавшо да саучахоц габребма. Метрамете саукунис отхмоциан цглебши, гамокхэгада музеусиса да румбес мир чацарили германули халхурис габреби. Сапрангетчи классицизмис эпохаши Шарль Перон гамосца тависи чеми деда батис габреби. Срулиат гансакутребули мовленаа Ханс Кристиан Андерсенис цулили, ромлис сахалсац укавширдеба литературули жанрис чамоқалибебаца да саквеқно ағиаребац. Мсофлио литератураши уағрисац заинтересо мовленаа скандинавиури литературули згабрис арсебобис хангцливи, дидари да уцкоди традиция. Лагерлофи, Линдгрени, Янсони, Андерсени да схва. Литературули згабари ганкутмелия, антанабрат шеицлеба миемартебодес, рогорц бавшс исе зрдасрун кითხолс. Эс ки тавис мхрив мианишнебс репрезентациис мдидар шесацлебобазе, расац эс жанри ицлеба. Бунебривия, რომ დროთა განმავლობაში ლიტერატურული ზღაპრის ტრანსფორმაცია ხდებოდა და იგი ასახავდა იმ ეპოქისა და იმ საზოგადოების პრობლემებს, რომელშიც იქნებოდა. Სავსებით კანონზომიერია, რომ ჯადოსნური ზღაპართან ერთად ჯერ კიდევ განმანათლებლობის ეპოქაში შეიქმნა სატირული და ფილოსოფიური ზღაპარი. Ასევე ისიც ცნობილია, რომ ზღაპარში ასახული პრობლემების გამო ერთი შეხედვით უწყინარი ნაწარმოების გამოქვეყნებას ძაფრი რეაქცია მოჰყვებოდა და იკრძალებოდა კიდეც. Მაგალითად, რუსეთში თავის დროზე აკრძალული იყო სალტიკოვ შედრინის და პუშკინის რამდენიმე ზღაპარი. Ალეგორიული ჟანრი საბჭოთა სინამდვილეში გავრცელებული ფორმა იყო. Албат амис гамо мимартавден згаплис гамомсахвелобит шесацлебобебс исети мцэрлеби рогоребиц иқнан Джемал Кашхадзе, Гурам Дочанашвили, Арчил Сулакаури да сва. 50 წლის წინ 1973 წელს ოტია იოსენიანის დაჩი згаплеби გამოიცა და машинатве уамрави экземпляри гаიყიდა. Цигни мравалинасе итаркна. Როგორც ცნობილია, авторма тави шулиствис дацера эс цигни, исе როგორც тавис дрозе Луис Кэролма ан Роналд Толкинма. Дачи згаплеби сюжетурат шекрули нацармоебия, ромелиц гамоирчева динамиури да мцафри тхробит. Гарда амиса, дачи сфатеракебит савсе тавгадасавлеби ицвэвс ბავშვის არამარტო დაძაბულობას, არამედ ჩართულობის განცდასაც სრულად რომ იმორჩილებს პატარას. Დაჩი ზღაპრების სტილი სადა და გამჭვირვალეა. Აღსანიშნავია, რომ ყოველი დეტალი ზღაპარში იმისთვისაა მოხმობილი, რომ ნაწარმოები ადვილად აღსაქმელი გახადოს და მისაღები მსმენელისა თუ მკითხველისათვის. ძალზე შთამბეჭდავი და მხატვრული თვალსაზრისით ეფექტური თხრობა ერთ-ერთ თავში. Дачи адга, мица ицра. Ერთ მშვენიერ დღეს, мица ицра. Ატორტმანდა სახლები, მთები და ცაცკი გადაქანდ გამოქანდა. Ძალიან დიდი ამბავი მოხდა. Кубикებისაგან აშენებული კოშკი წაიქცა და დაინგრა. Მთელი ქვეყანა შეინძრა. Ტყეში ხეები ერთმანეთს ეხლებოდნენ, შეშინებული ჩიტები ფუღუროებს აფარებდნენ თავს. Деда амбобда дачи идга хелгашлили, да инзреода сахлеби хеби мтеби да канаобда икцеода кошкеби гвирабеби, клдеби да нцвиода лодеби, схватски хелавда, фели квекнис тгэбши, диди шишианоба иго. Да ясе динамиурад, драматулад гзелдеба тхроба, ромал принвалсан цховолс арчамотулис автори.
Дачис хабребит бавшвик аргатецноба адамианта хасиатс, знечвеулебебс, гаре самгарос, социалур уртиертобебс, рисапудзолдзец, тандатанобит галибдеба мозардис гонебреви хоризонти да гаркуеули мсоплгагебац умушавдеба. Карда амиса рац мтавария умдидрдеба лексикури мараги. Дачис хабребит сикварулита да сикетит савсецигния. Როგორც ვიცით, დაჩი განთქმული კეთილშობილი მონადირეა. ვეფხვს დაიჭერს, რომ მისი რბილი და ლამაზი ტყავი აკვნის ქვეშ დაიფინოს, მაგრამ ატირებულ ბოკვერებს რომ დაინახავს, შეეცოდება და გაუშვებს. ან ერთ-ერთ თავში დაჩი განთქმული მონადირეა. მარტო რქას წვირში წაავლებს ხელს, ერთადერთ რქას ააძრობს, საგანგებორძით ააფსებს და ყველა მონადირეს ადღიგრძელებს. ბოლოს კი ამ სასმის ან რქას ისევ უბრუნებს და ჩამოაცმევს მარტოქას. Ანუ ყველგან სიკეთე და მობიერებაა. ჭინკაც და იშმაკიც კი არ არიან საშიშნი და ბოროტნი. Ეს მართლაც საოცარი ჰუმანური იდეებით სავსე დაწერილი წიგნია. Ჰუმანურობა, როგორც ადამიანთა ურთიერთობის ერთ-ერთი დახვეწილი ზნეობრივი ფორმა ეფუძნება ურთიერთ გაგებას, ურთიერთ დახმარების სურვილსა და სიყვარულს. Წერალმა იცის, რომ ამ რაფინირებული ადამიანური ურთიერთობის სათავე ოჯახში, ოჯახის წევრთა შორის არის საძიებელი. ამიტომაც გამოირჩევა მისი დედის ღაპარი, მამის ღაპარი, ბებიასა და ბაბუას ღაპარი. ბებია და ბაბუა ჭაობში ჩაცვებდებიან, საკუთარ მკერდზე გადაატარებენ დაჩის და ისე ამოიყვანენ. არექა, შვილზე უფრო საყვარელი შვილიშვილი აუშეს, ძახებს ბებია. შვილმა გული გაიარა, შვილიშვილმა გულის გულიო, შეხყვირებს ბაბუა. დაჩიც, რა თქმა უნდა, დაეხმარება თაფლივით ტკბილ ბებიასა და ბაბუას და როცა შვილიშვილი ყავს, წყალში ჩაძირულიც რომ იყო ამოხვალო, შეგვაგონებს მწერალი. აქვე არის ფარული დიდაქტიკაც. არის ჩხუბოთ, ჩხუბი სადგაგონილა, ტუტუცი სიტყვაც არ უნდა თქვა. განთქმული მონადირე და ვაჟკაცი ის არის, ვინც ნადირს კი არ ხოცავს, არამედ იცავს და თევზის მომრავლებასაც ზრუნავს. როგორ უნდა მოექცენ ბავშვები უფროსებს, დედმამას, მშობლებს, ბებიას და ბაბუას, მეზობლებს, დაძმას, თვალისჩინივით უნდა გაუფრთხილდნენ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც დაჩის ღაბრები ასწავლის ბავშვს, სიკეთე და ადამიანის დაფასებაა. თანამედროვე, გაუცხოვებულ, სულიერი ღირებულებებისაგან დაცლ გარემოში ძალიან აქტუალურად ჟღერს ამგვარი თხრობა, რადგანაც ახლობლების სიყვარულითა და ფანტაზიით შექმნილი პატარა ბავშვის ჯადოსნური სამყარო სითფოთი და სიკეთის უძლეველობის რწმენით არის განათებული. ამიტომაც ოტია იოსელიანის დაჩის ღაბრები დღეს მარადიული ფასეულობებისაკენ ნიბრუნების მცდელობად აღიქმება.